შენი იდეა ბათუმს 2021 წლის იდეების მიღება დაიწყო. იდეებისთვის მერიის ბიუჯეტიდან 500,000 ლარია გამოყოფილი. იდეების რეგისტრაცია წარმოებს 5 აგვისტოდან 5 სექტემბრის ჩათვლით. იდეის დარეგისტრირება შეუძლია ნებისმიერ ბათუმში რეგისტრირებულ საქართველოს სრულწლოვან მოქალაქეს. რეგისტრაცია ხდება ონლაინ მისამართზე idea.batumi.ge. დარეგისტრირდი, გაიარე ავტორიზაცია და დაარეგისტრირე იდეა. იდეის რეგისტრაციისას ირჩევ კატეგორიას. შემდეგ შეკრავს იდეის დასახელება და განხორციელების ვადები. შეკრავს პროექტის მიზანი. პროექტის დასაბუთება და განსახორციელებელი აქტივობების აღწერა. შემდეგ პროექტის მოსალოდნელი შედეგები. იდეის რეგისტრაციისას საჭიროა პროექტის ხარჯთაღრიცხვაც. გამარჯვებულებს გამოავლენენ მოქალაქეები ონლაინ ხმის მიცემის გზით. შენი იდეა ბათუმს. ეს არის შენი გზა, შენი გადაწყვეტილება, შენი ქალაქისთვის.